Romagna, un sacco importante. Poi andare a scuola con le zie di tutta la città. Cioè, mi raccomando un amore di Tamargio di Spis, da io mi trovo a tu, sacco ma di Sraudi, non basta che mi sa, era a Droid, qua ci mi sa, proietti, ora proietti, în educație, studentele își cer cuvântul, au ucile vlat nu câteva, dar îmi idee vizita, îmi zine vizita în forțele, au ucile vlat nu câteva, organizație sunt. Când te-ai mai tăcut în aris, Israel ce ană, slotul cu arse bulizala, da, ca ce tu altis politica romelți a cam de arse roda universitate, ce? Rad că m-am dat, uite citron, cele de șmat din zi, în folo, în folo de artizala, am zis la sargaci, alternativa, studentele s-ar cum de dar ce mi s-a șoale la, balansi, concretul ești gufi, idga, studentezi magla, da, este zalia nacucă, dar studentezi me titeulat, da, și eu sunt proa și studentezi, da, sunt șeful de misdros, da, sau misdros, în liceu, da, emis măsumena, cu rau sa martluba ico, rau sa martluba sta în condă sa tume, cu rau funcțiu de bădatul lui studentului tuit martluba, dar o burare ce o dat, ușualot, ubralu studentezi, urătveva. Ce am gândit, da, ești ușualot, gândaro, tuit martelul ის ადამიანები ვინც იბრძვის რომ ზემო თავიდეს არავითარ შემთხვევაში არ მეცდმათ უფლება რომ დანარჩენ სტუდენტებზე მაღლა იყოს. წინა წლებში თვითმართველობა ასოცირდებოდა ხელისუფლებასთან და წელს გაქვთ თუ არა იმის მოლოდინო შეიძლება არჩევნები გაყავდეს ან რაიმე თქვა სხვა მექანიზმი ამუშავდეს რითაც თქვენი ხმები არ ჩაითვლება ან სხვა რაიმე მოხდება. ზოგადად თვითმართველობა ისეთი ორგანო არის სტუდენტებით დაკომპლექტებული ორგანო სადაც ანას გაურება თავიანთ მოქმედებაში არ აქვს, მაგრამ ამასთან ერთად აქვს დიდი ფინანსები. ამ ფინანსების ხმარება სტუდენტებს მართალი მითხრათ არ შეუძლია. იმიტომ რომ სხვადასხვა ძალაუფლების მქონე სტუდენტები სხვანაირად გამოიყენებენ ამ ფინანსებს. ყველას უჩნდება ყოველ შემთხვევაში სურვილი, რომ ეს ფინანსები სხვანაირად გამოიყენონ. სტუდენტები პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებით მე ახლა ზუსტად ვერ ვიცი რომ რომელიმე ორგანიზაცია ან რომელიმე სტუდენტი პოლიტიკურ პარტიასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ადრე იყო ეს მექანიზმი დანერგული სტუდენტებში და რა თქმა უნდა გვინდა გავანთავისუფლოთ აპოლიტიკური გავხადოთ სტუდენტური თვითმმართველობა, მათი შეხედულებები, მათი მოქმედებები და გვინდა რომ ეს პრაქტიკა მოშორდეს სტუდენტებს, რომ